ქართველი მწერლის და საზოგადო მოღვაწის კონსტანტინე გამსახურდიას 123 საიუბილეო წლისთავთან დაკავშირებით საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ინიციატივით და ორგანიზებით ზუგდიდში დადიანების ისტორიული სასახლის ეზოში მიღება მოეწყო, რომელსაც რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამლიძე პარტიის ზუგდიდის ორგანიზაციის ხელმძღვანელთან გიორგი თოდუასთან და პოლიტიკური ორგანიზაციის წევრებთან და მხარდამჭერებთან ერთად დაესწრო. მიღებაზე სიტყვით გამოსვლისას პარტიის ლიდერებმა და მოწვეულმა სტუმრებმა კონსტანტინე გამსახურდიას პიროვნებაზე, მის შემოქმედებაზე და იმაზე ისაუბრეს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია პარტიისთვის მისი ინტელექტუალური მემკვიდრეობა და ქვეყნის დასავლურ განვითარებაში შეტანილი წვლილი. შევკრიბეთ ჩვენი თანამოაზრეები, თანაპარტიელები და გადავწყვეტთ აღვნიშნოთ კონსტანტინეს დაბადების დღიდან 123 წელი. ჩვენ შეუერთდით ღონისძიებას, რომელიც დაგეგმილი იყო აბაშაში, ესტუმრეთ აბაშელებს, მათაც მიულოცეთ ეს საპატიო დღე და გამოვემგზავრეთ უკვე აქ ჩვენს თანაპარტიელებთან, თანამოაზრეებთან ამ დღის აღსანიშნავად. ჩვენ გვინდა, რომ ამან ტრადიციული სახე მიიღოს, ერთმანეთს შეხვდეთ და ამ მნიშვნელოვან თარიღს თარიღით ჰქონდეს შესაძლებლობა სწორედ ამაზე ვისაუბროთ, ჩვენს ევროპულ არჩევანზე, კონსტანტინეს არჩევანზე და იმ ღირებულებებზე, რა ღირებულებებიც მოიტანა ამ ხალხმა, მიუხედავად ქარტეხილებისა და უამრავი პრობლემებისა, დღეს რაც უნდა დაშენდეს საქართველოს მომავალი. საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ზუგდიდის ორგანიზაციის ხელმძღვანელის გიორგი თოდუას განცხადებით, უახლოეს პერიოდში დაიწყება ინიციატივის გაჟღერება და მუშაობა ზუგდიდში კონსტანტინე გამსახურდიას მემორიალის განსათავსებლად. ჩვენი პარტიის, რესპუბლიკური პარტიის და ჩვენი ფრაქციების, ქალაქის, რაიონის ფრაქციების ინიციატივა გახლავთ, რომ შემდგომში უკვე მომავალ წელს და წლების განმავლობაში აღინიშნებოდეს ღირსეულად, უფრო ასე ვთქვათ, კომპენსურადაც, იმიტომ რომ ეს ადამიანი, კონსტანტინე გამსახურდია, არის ღირსი ამ ყველაფრის, იმიტომ რომ კონსტანტინე გამსახურდია დიდ მწერალთან ერთად იყო ძალიან დიდი საზოგადო მოღვაწე, ძალიან დიდი პოლიტიკური მოღვაწე, ასევე მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომ ზუგდიდში გამოიყოს ადგილი, სადაც დაიდგმება კონსტანტინე გამსახურდიას ბიუსტი. და ამ საქმეში აუცილებლად ჩვენ უკვე შემდგომში უახლოეს დღეებში აუცილებლად ჩავთავთ ზუდილ საზოგადოებას და მაქსიმალური ჩართულობის შემდგომ უკვე მივიღებთ ერთობლივ გადაწყვეტილებას. საზეიმო მიღებამდე რესპუბლიკური პარტიის ლიდერებმა ზუგდიდში ცენტრალური ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე ზვიად გამსახურდია ძეგლი გვირგვინით შეამკეს.